ქუთაისში ნიკეას ქუჩაზე 16 ნომერში ვისოლის ავტოგასამართ სადგურზე სმარტის ახალი ფორმატის სუპერმარკეტი გაიხსნა და მომხმარებელს მომსახურებისა და გადახდის ახალი ფორმა შესთავაზა. ვისოლი მომხმარებელს უკვე უმაღლესი ხარისხის ნავთობპროდუქტების გარდა სმარტის, საშუალო ზომის სუპერმარკეტში, ყოველდღიური და გზად საჭირო პროდუქტების არჩევანს, სმარტ კაფეს, ახლად გამოუცხარ უგემრიელეს საკონდიტრო ნაწარმსა და პურ-ფუნთუშეულობას, ასევე გადახდის მოსახერხებელ ფორმას თავაზობს. მომხმარებელი საწვავის შეკვეთასა და მისი ღირებულების გადახდას სმარტში სასურველი პროდუქტების შეძენასთან ერთად ახერხებს ორმაგი დატვირთვის გარეშე. ახალი ფორმატის გადახდის სისტემით ქუთაისის ობიექტი მეორეა ოქროყანაში გასულ წელს გახსნილი ვისოლის კომპლექსის შემდეგ. სუპერმარკეტების ქსელი სმარტი განაგრძობს ვისოლის ქსელში გავითარებას. დღეს მოხარული ვართ, რომ გაცნობოთ რიგით მე-16 სმარტის მარკეტი გაიხსნა ქუთაისში, ნიკეას ქუჩა 16-ში. ჩვენი დღევანდელი დღე და ამ ობიექტის გახსნა დაკავშირებულია ასევე გარკვეულწილად ახალი სერვისის შეთავაზებასთან ჩვენ მომხმარებელთან. ვისოლში მოსული მომხმარებელი მიიღებს მომსახურებას ვისოლის თანამშრომლების მიერ, თუმცა გადახდები მოხდება კომფორტულ გარემოში, სმარტის ახლად გარემონტებულ ლამაზ მაღაზიაში, მარკეტში, სადაც დახვდება მაღალი ხარისხის ექსკლუზიური პროდუქტები, სმარტის გამომცხვარი პროდუქცია, ხოლო ვისოლში ამ სერვისიდან გამომდინარე ჩვენ უკეთებთ დამატებით ფასდაკლებას ჩვენთან მოსულ მომხმარებელს. მოულოცავ ქუთაისის მომხმარებლებს ახალი პირველი ქსელური მაღაზიის სმარტის გახსნას. ფიქრობ, რომ ეს ახალი გადახდის მეთოდი მისაღები იქნება ჩვენი მომხმარებლისთვის და ფიქრობ, რომ ყველანი დავრჩებით კმაყოფილებს. ქუთაისში ახლად გახსნილ სმარტში 15-მდე ადამიანი დასაქმდა. ვისოლი მომხმარებელს აქ საწოლზე დამატებით 5 თეთრიან ფასდაკლებას სთავაზობს. უფრო მეტიც, 20 ლარის ღირებულების საწოვის შეძენისას სმარტი ექსკლუზიური იმპორტის გამაგრილებელ გაზიან სასმელს პაშას გადმოგცემს საჩუქრად. თავაზობთ ძალიან ბევრ სიახლეს, მაგალითად საწვავზე თქვენც იცით, ახალი შემოთავაზება გვაქვს. იქეთ არავინ აღარაფერს აღარ ეხდის, ყველაფერს ვატარებთ ჩვენთან. აი აქეთ ტალონი იქნება, ქეში იქნება, კარდი იქნება, რაც იქნება, ყველაფერს ვატარებთ აქ. ასევე პროდუქცია გვაქვს ძალიან ბევრი სიახლე, ანუ ქუთაისის მოსახლეობისთვის ბევრი სიახლე გვაქვს. ძალიან ხარისხიანი მომსახურება აქვს. შემოვედი ვისოლზე, ჩავასხის საწვავი, ამავდროულად თანხის გადასახდელად შემოვედი სმარტში, ავიღე პროდუქცია, ძალიან მოსახერხებელია. ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიას საკუთრებაში არსებული ავტოგასამართი სადგურების ყველაზე ფართო ქსელი აქვს საქართველოში. უახლესი ევროპული სტანდარტების უმაღლესი ხარისხის საწვავითა და მაღალტექნოლოგიური სერვის პროდუქტების შეთავაზებით საცოლო ბაზრის ლიდერია. ვისოლი e-Space-თან თანამშრომლობით ელექტრომობილების პოპულარიზაციისათვის ელექტრომობილების დამტენი სადგურების ქსელსაც ავითარებს.